არჩილ ტატუნაშვილის კვლობიდან 5 წელი გავიდა. მუხათგვერდის მათა სასაფლაოზე, სადაც ტატუნაშვილია დაკრძალული, მისი ოჯახის წევრები და ახლობლები შეიკრიბნენ. არჩილ ტატუნაშვილის ხსოვნას ადგილზე პატივი მიაგეს სახელმწიფო მინისტრმა თეა ახვლედიანმა და თავდაცვის ძალების წარმომადგენლებმა. არჩილ ტატუნაშვილის შესახებ განცხადება გავრცელდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის სოციალური ქსელის გვერდზე. ირაკლი ღარიბაშვილის წერილში ნათქვამია: სამშობლოსთვის გმირული თავდადებით არჩილმა ქართველი კაცის ღირსების შეუპოვრობისა და პატრიოტიზმის მაგალითი დაუტოვა მომავალ თაობებს. ჩვენ საზოგადოებასთან ერთად კიდევ ერთხელ მივაგებ პატივს მის ნათელ ხსოვნას. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რათა სამართლის წინაშე პასუხი აგოს არჩილ ტატუნაშვილის სიკვდილში დამნაშავე ყველა პირმა. არჩილ ტატუნაშვილის საოკუპაციო რეჟიმმა ახალგორში 2018 წლის 21 თებერვალს უკანონო დააკავა. 23 თებერვალს ცნობილი გახდა, რომ ის მოკლეს. ცხედარი ოფიციალური თბილისის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე თითქმის 2 თვეში გადმოასვენეს. ის მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალეს. სულს ქედი მოვიყვა, რომ ისი ხსოვნის წინაშე და კიდევ ერთხელ განვაცხადო, რომ ტატუნაშვილის წამებასა და მკვლელობას, ისე როგორც ჩვენის ქვეყანაში დღემდე მიმდინარე ოკუპაციის უძიმე შედეგებზე, ადამიანის ფუნდამენტური უფლებების უხეშ დარღვევებს სრული პასუხისგებლობა ეკისრება საოკუპაციო რეჟიმს და აუცილებლა დადგება ის დრო, როდესაც პასუხსაგებელ ჩადენილი დანაშაულისთვის. დღეს მაგისტვის ვართ, მოსული აქ, რომ პატივი მივაგოთ მის ხსოვნას. ჩვენ პატარაერი ვართ, ცირერიცხოვანი. ჩვენი მტრები კი მუდამ ჩვენზე მეტნი იყვნენ, ჩვენზე ბევრნი და ჩვენზე ძლიერები. და ერთადერთი, რითიც ჩვენი ერი გადარჩა და მოვიდა დღევანდელ დღემდე, არის არჩილ ტატუნაშვილის ნაირი გმირების სიმრავლე ჩვენს ისტორიაში. მის მაგალითზე მომავალი თაობები უნდა გავზარდოთ.